Պյուտոն էպիսի մեր թավիտուր չատարելու հետցի։ Թկեն շեկնի սխատասխա դիզայն դով ուպնեն դեպս, անում թկենի պրոյեկտի սապոլով շետեկի արիքնեմա, պրոգրամմուլի կոտի արիքնեմա, այմ է դիզայն դոկումենտի, դգա, կտեպ սավարջի շոյպս, դողոժոյպս դը կատեպս, սայնտեմոն սայնտերս որաղաց ծանրիս, վիսկանի դիատ ես տերմի մանամբեր. Եթե հարիս, ձալին գամցելեպուլիը դա գուգլետ, կոդինգ դոյո ան կոդինգ կատա, ես արիս գուպուրի դավալելովի ռոմլեպսա ձակետել են պրոգրամ, պրոպրոպեսյան կալի, պրոգրամի կիսապին դա պրոպեսյան կաունջով պեսետմիստա սկուխոքիս միզմիտ, ան լիմիս գարգ կարոմիսի ոտ դղե սանտապուրշի իդիան է, ուշովե, իսին յագրետուե դիկրիբեբիան է, հետպատ մգալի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 
ჩვენს კომპანიაში არის ამისთვის დათმობილი 4 საათი კვირაში. რამდენადაც მე ვიცი, Microsoft-ში არის გარკვეული დრო ამისთვის გამოყოფილი, გამოყოფილებიდან გამოყოფილებამდე განსხვავდება ეს დროები, მაგრამ სწავლა არ ხდება. ანუ თქვენ რომ დაამთავრეთ უნივერსიტეტს, ნუ ჩათვლით არც აბსოლუტური პროფესიონალები. ესეც ის მან დაგირიქდება ალბათ პრეზენტაცია იმეილის საშუალებით და უბრალოდ გადაიკითხეთ რა არის ისტორია და როგორ მიმდინარეობს. სხვა შორის YouTube-ში არის ძალიან ბევრი მაგალითები, როგორ აკეთებენ ამას პროგრამისტები. კარგით. ფინალურ პროექტზე მინდა რამდენიმე სიტყვა გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ ბევრი დრო აღარ აქვს დარჩენილი. ფინალური პროექტი მოახდენს რეალური პროგრამული პროდუქტის სიმულაციას. და მოგცემს იმუს ის ცოდნა, რომელიც თქვენ მანამდე შეიძლება გამოიყენოთ რეალურ პროექტზე მუშაობისას. თქვენი ბუდი იქნება როგორც კომპანია, software, პატარა software კომპანია, და უნდა განახილოს შესაბამისი პროგრამული პროდუქტი. რუსული ყველამ იცით, ხო? კი. ძალიან საინტერესო მოთხრობა არის თითქმის კლასიკა. ერთი პროგრამისტის როლი და მა. და იქნება დროთ საშუალება გადახედეთ ამ ისტორიას. ძალიან საინტერესო არის და ეს არის მაგალითი იმისა, თუ როგორ არ უნდა ვიმუშაოთ. როგორც ვიხარ ფინანსური პროექტი, პარალელურად იქნება რეალური კომპანიების მაგალითები და თქვენ გეკითხება საშუალება, რომ აღარ გეკითხება სხვა დავალებები, აღარ გეკითხება სახში რაიმე დასწავლები, გეკითხება საშუალება, რომ მოახდინოთ კონცენტრაცია ფინანსურ პროდუქტზე, ფინანსურ პროექტზე. პროექტის მონაწილეები იქნებით მე, როგორც დამკვეთი, მე ვითამაშებ დამკვეთის როლს და მოგცემ დავალებებს. როგორც წესი, დავალებები არ იქნება ისეთი, როგორიც არის ეს სწავლების სასწავლო დავალებები, რომელიც არის კარგად ფორმულირებული, კარგად მოფიქრებული. მოგცემ დავალებებს ისეთი ფორმით, რა ფორმითაც ნორმალური კლიენტები იძლევიან დავალებებს. საკმაოდ გუნდოვნად და ბევრი დეტალების გარეშე. ანუ თქვენ როგორც გუნდს გეკითხებით დავალება, რაც შეიძლება მეტი დეტალები მიიღოთ ჩემგან, დამისვათ სწორი შეკითხვები იმისთვის, რომ შექმნათ სწორი პროგრამული პროდუქტი. ეს ფრაზა იკითხება ბოლო საერთოდ რუსულად რა წერია? იკითხება თუ არ იკითხება? ხო. ესეი როგორც წესი რო ეს დამკვეთმა ამ საკითხს მე მინდოდა, როგორც წესი დამკვეთმა
real Ferrari-ს ground-ზე და იყვეთავ ერთ, მაგრამ მე ეკითხავს ან იმ პროცესში როდესაც ჩვენ უკვე მათ აჩვენებს თქვენი ძველი შედეგი. ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა არის პროგრამული უზრუნველყოფა. Вот ром бокс лидер шетани дашуаева. Проект самоанализа даута шота шота იქნება ტიპიური მენეჯერი, პროექტის მენეჯერი. პროექტის მენეჯერ აქვს ძალიან რომ მოახდინო გუნდების გუნდების სწორი ორგანიზაცია და თვითონ პროექტ მიაჩნიოს კურატორს. თქვენ თუ ამ მოხსნებას დაიკითხავთ და იტალიის ერთ-ერთი როდება რომ მენეჯერი თო თამაშობს ვია პეტროვის და ესი ყველა სიტუაციაში აბსოლუტურად არასწორია ის იქცება და მე მინდა რომ ეს არ იყოს თქვენთან ეს პროექტი და იქნება გუნდი რომელიც ეცდება ეჯანტიკების დასვით იხამიმოდოს და სკრამ პროცესებში განახორციელოს ეს პროექტი რა არის ეჯაილი რა არის სკრამი მაგას ალბათ უსი განმავლობაში გავივით კარგი მადლობა ყურადღებისთვის დროში მე მგონი ჩავეტიეთ მე მეტი სათქმელი არაფერი არ მაქვს. მინდა თქვენი ფიდბექი მივიღო, იმეილის საშუალებით გამიგზავნეთ თქვენი სურვილები, კითხვები და ნებისმიერი სახის კომენტარები. და ახლა თუ გაქვთ კითხვები, კიდე გვაქვს რამე წუთი და შეიძლება ეცადო ერთი კითხვა მაქვს, მომეწით ფიდბექი ხელებით იმის შესახებ, იყო საინტერესო აზრიანი ეს შესავალი თქვენთვის და დაგაინტერესა თუ არა საგანიცა. აი ეს ორი ხარია და ხარია და იმ აქვს რომ ეს არის გულახდილი ფიდბექი. დიდი მადლობა. ალო. დავიშალე. აი და 60 წელი.